ცვლილება შევიდა პრეზიდენტის ბრძანებულებაში. Საქართველოს მოქალაქეთა მიერ არა სამხედრო ალტერნატიული შრომითი სამსახურის გავლის მიზნით შესაბამისი სამსახურებისა და არა სამხედრო შრომითი ფორმირებების ნუსხის დამტკიცების შესახებ. Ცვლილება საკანონმდებლო მაცნეშიც გამოქვეყნდა. Მოქალაქეები, რომლებიც სინდისის აღსარებლობის ან წმენდის თავისუფლების მოტივით უარს აცხადებენ სამხედრო სავალდებულო სამსახურის გავლას, ასეთ მოქალაქეები გაიწვიან არასამხედრო ალტერნატიულ შრომის სამსახურში. Ესე იგი, ისინი უნდა დასაქმდნენ, ანუ დასაქმდებიან სხვადასხვა ადგილობრივი მმართველობის ორგანოებში, დაწესებულებებში, ორგანიზაციებში და ჩვეულებრივად მოიხდიან მათთვის დადგმის კანონის შესაბამისად დადგმის სავალდებულო სამსახურს. აქამდე მოქალაქეების არასამხედრო ალტერნატიული შრომითი სამსახურის გავლა შესაძლებელი იყო შემდეგ სამსახურებში: ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში არსებულ ან ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების მიერ უფლებამოსილ დაწესებულებებში, რომლებიც ახორციელებენ სატრანსპორტო მომსახურებას, კერძოდ M3 კატეგორიის ავტობუსით ადგილობრივი საქალაქო რეგულარული სამგზავრო გადაყვანის განახორციელებელ საწარმოში უბილეთო მგზავრობის მაკონტროლებელი უფლებამოსილი თანამშრომლის დამხმარედ. Ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში არსებულ ან ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების მიერ უფლებამოსილ დაწესებულებებში, რომლებიც კანონმდებლობით მიკუთვნებული უფლებამოსილებების განხორციელებისათვის საჭიროებენ საკურიერო მომსახურებას კურიერად. Ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში არსებულ ან ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების მიერ უფლებამოსილ დაწესებულებებში, რომლებიც ელექტრონული ტექნოლოგიებისა და კომუნიკაციების სფეროში ახორციელებენ მომსახურებას პროგრამისტად ან ტექნიკურ მუშაკად. სამხედრო სამსახურში იეჰოვას მოწმეებმა 22-მა წვევამდელმა წარადგინა შესაბამისი ცნობა დეპარტამენტიდან, რომ ისინი არიან იეჰოვას მოწმეები. Შემდეგ ეს ცნობები წარადგინა გამწევ კომისიას. გამწევმა კომისიამ განიხილა მათი, ესე იგი, დასაქმების საკითხი შესაბამის სამსახურებში. შერჩეული იქნა კანდიდატები. ჩვენ შეხვედრა ჰქონდა მათთან მუნიციპალიტეტის გამგეობაში. ასევე მოწვეული იყვნენ იქ სხვადასხვა სამსახურების უფროსები და მათ მიერ შერჩეული იქნა წვევამდელები მათი დასაქმების მიზნით. კანონმდებლობის მიხედვით არასამხედრო ალტერნატიულ შრომით სამსახურში მშვიდობიან პერიოდში გაიწვევენ მოქალაქეს, რომელმაც საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად უნდა მოიხადოს სამხედრო ვალდებულება, მაგრამ სინდისის აღმსარებლობის ან რწმენის თავისუფლების მოტივით უარს აცხადებენ სამხედრო სამსახურზე.